the impossible. Hey, so good, she honorable. She a მოგესალმებით მეგობრებო GDC-ის მეორე ეტაპიდან. მიუხედავად იმისა, რომ დილით წვიმა იყო და ცუდი ამინდი იყო, ვერ ვიჯეშეთ კარგად, მაგრამ ეხლა გამოვიდა კაი ამინდი. მზემ გამოანათა და ჩვენს გვეშველა რა. საბურავები ეჭიდება მანქანა ძალიან მაგრად დადის. საკვალიფიკაციო გარბენები გავიარეთ, ორივე ვიარე. პირველ გარბენზე პირველივე ვიყავი და 58 ნახევარი ქულა დავდე, მეგონა რომ სამ წვიმდა კიდე და მეგონა რომ მოჭიდება არ ექნებოდა მანქანა, შესაბამისად დავაზღვიე, გავიარე, მაგრამ თურმე ქონდა გზადაგზა ვგებულობდი და მეორე გარბენზე უკვე ამოვდექი ჩაურთი ანტილად და 85 ქულა ავიღე, ერთად ძალიან მაგრად კმაყოფილი ვარ. რაც უფრო და უფრო ეტაპებს დავდივართ, მით უფრო და უფრო კვალიფიკაციაზეც გვეტყობა, რომ უფრო და უფრო ნელ-ნელა მაღალ და მაღალ ქულას ვიარებ. 85 ქულა არ არის დაბალი ქულა. მიუხედავად იმისა, რომ ვარჯიშები წვიმაზე ვივარჯიშეთ და ბევრი არ გქონდა საშუალება, რომ შრალზე გვევარჯიშა. რაღაც პატარ-პატარა პრობლემებიც იყო ავტომობილთან დაკავშირებით. ეს უკვე გავითავისეთ რა, აი სულ ეს ხდება, აღარ გვიკვირს. გუშინ ყუმბარა გაგვიტყდა იქ რომ გადავარდით, არასდროს არ გაგდომიარათ ეს ახალი უკან ყველაფერი ახლიდან მოვარგეთ, ყუმბარა ძლებს და ნუ შესაბამისად არც ველოდით რომ გატყდებოდა, მაგრამ ისეთი გადასავარდნია რომ ასფალტს დავარტყით და გატყდა ყუმბარა. მოვიტანეთ გუშინ ღამე, გავაკეთეთ. როგორც ყოველთვის წინა ღამე არ გვძინავს ხოლმე დრიფტერებს, ხშირ შემთხვევაში. ვინც არ ხეინა დრიფტერები არიან და ძალიან დიდხანს დადიან, ალბათ გამოიმუშავეს უკვე და ძინავთ. და დილით მოვედით რა. მე დილით რომ მოვედით, ვივარჯიშეთ და რემენმა დაიწყო დინამოს რემენმა გატრაკება, ასე რომ ვთქვათ, გაფუჭდა, გადაძვრა. 5 პეკა გვაქვს, 5 კბილი აქვს და მარატივად გადავაკეთეთ 4-ზე და ჯერ მუშაობს რა. ხო და ნახოთ. იმედია რომ დღის ბოლომდე იმუშავებს ჩვენი გადაკეთებული 4 პეკა. არ ვიცი, ჯერ ვისთან მიწევს არ ჩაუგდიაცია, დადიან კიდე ბიჭები, მე კვალიფიკაციას მოვჭი. ეხლა ავალწყდა რათა შვიდად, ჩემი 85 ქულით დავჯდები კავშირი, კარგი სიმყავას დავლევ, დაველოდებ იდეას, ვინ შემხვდება ძალიან მარტივად პრობლემებს შევუქმნი რა. ანუ იავარდით მოფენილი გზებს რო ელოდებით ხოლმე, ეგრე არ გექნებათ ძმა. რა ვქნა, ეგეთია ცხოვრება. ნახოთ ვინ შემხვდება რა. ამისთვის გამოიწერეთ ჩემი არხი. წელს ყველა ეტაპის სიარულს ვაპირებთ. ერთი ეტაპი დარჩა აგვისტოში, რომელიც ჩატარდება აგვისტოს ბოლოს. ჩატარდება ლილო არენაზე. ღამის ეტაპი იქნება, ძალიან ლამაზი იქნება. ზოგადად დრიფტკარები ღამე ძალიან ლამაზები არიან. იქ ბევრი განათებები გვაქვს ქვევიდან, ზევიდან, შიგნით, წინ, უკან, რავი, კასკაზე, ყველგან. ჩვენც ვანათებთ. ხო და რო გადმოვდივართ რაღაც ვანათებთ. ერთ-ერთი მე ვფიქრობ, რომ კარგი ეტაპი იქნება, ანუ გზას რას დადებენ, იმედია პროფესიონალები მუშაობენ მაგაზე ზოგადად რა, ანუ ის ტრაექტორიებს დებენ, რის საშუალებას გვაქვს საქართველოში იმ ტრაექტორიებს მაქსიმალურად ითვისებენ, რომ კაი გამოვიდეს. ნუ მეც ვერ მოვთხოვთ ფიზიკურად, იმიტომ რომ არ არის საშუალება. და ვფიქრობ, რომ ლილოზეც დაამუშავებენ ისე, რომ პროკლასის მანქანები გავლადი იყოს, ძალიან ვიწრო ტრასებია ზოგადად და როგორც მოგეხსენებათ, კუნძულებია და შუაში მიწა. შესაბამისად, ჩვენი ავტომობილები, რა ვიცი, ძალიან ძვირი სიამოვნებაა და ანუ გარის იქ პატარა ოდნავი შეცდომაც კი ტოტალია. ანუ მით უმეტეს იმ სიჩქარეზე, რა სიჩქარეზე ჩვენ ვივლით პროკლასის ავტომობილებით. რა კომენტარს გააკეთებდით? მოხარულები ვართ, ძალიან გამიხარდა უბრალოდ ჩვენი არი გარბენი იყო. 85 ხელოდებით მეკრეს სტუდიო. ბიჭო, შეგდეთ ამოგდგეთ რა ძალიან გქონდა რა ბიჭო.
და საქართველოს სიმნი გაშენდა მე მგონი ჩემი ხადია სამშობლო აი ომიკო მაჩულის ერთად მარქსის ოთახი გვესაუბრება იქით გადაგო დაიშალა მარქსის ოთახი მე ვარ მარქსის ოთახი დაგვიშალეს სახლი ჩემი სახლი მოიბარეს აი ეს გასახლე და გისით I don't ever slow up, no I don't take shit. I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up. I don't ever slow up, no I don't take shit. I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up and make a statement. I don't ever slow up, no I don't take shit. I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up and make a statement. Everything I do so instinctive and so passionate. Every word I move so descriptive like an adjective. I got a vendetta against people who patented being negative when you should be getting after it. I got facts over tracks, this and that. Spitting slow, spitting fast. I could roast, I could gas. Think I'm okay at last, but I don't know if that can erase all the past. And the pettiness, a reflection of the emptiness. Hilarious, you think you're worth my time, you're delirious. Mysterious, because you hide behind a fake exterior. Inferior, you know I'll always be a bit superior. Get off of me, this ain't no humble brag. I want you to hear words, you can say them back. I want you to feel free from the chains at last, and to believe in what you got, it was built to last, yeah. Now that I've been put through hell, I never got anyone's help. I had to do it all myself. I don't ever slow up, no I don't take shit. I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up and make a statement. I don't ever slow up, no I don't take shit. I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up and make a statement. Gonna learn the consequence of being incompetent. Mental health is confidence, dreams and some honestness. I'm not here to save the day, that's for you to take away. I could play a million mind games, but instead I say something not illogical, something that is topical. Rub it on and watch it go, make yourself unstoppable. Dreams are irresponsible, but they're always possible. If you just believe, you could be so remarkable. Thoughts in my head, a collage and they spread. I'll be great one day, going off of my meds. No, I'm not giving up, no, I'm not giving in. I will make it to the top, taking off in the wind. I gotta make it, I'm saving every day to taste it. I'm patient, but my mind, it can hardly take it. I'm chasing a dream that I've had for several ages. A vacant, modern kingdom for the taking. Now that I've been put through hell. გადაწყვეტილება აქ მივიღეთ ჩვენ one more time და
მოკლედ მეგობრებო დღეს თავგადასავლებით სავსე დღე იყო უცებ მოგიყვებით დავიწყოთ კოდუადან პირველი გარბენიდან გავამზადეთ ყველაფერი საბურავები რაღაცები წავედით გავედით და მაგილა მეუნება სტარტის ხასთან რომ უკანა საბურავები ძალიან დაშვებულია მივედი ისე ჩემთან დახურულ პარკში და შევამოწმეთ ბარი და ნულ ბარზე იყო რა საერთოდ დაშვებული იყო როგორც ჩემი ვარაუდით გახურების დროს გადაძრა ორივე ანუ ან ბორტიდან გადაძრა არ ვიცი რა მოვიდა მაგრამ ორივე საბურავი ნულზე იყო და ვერ ვბერავდით ანუ კომპრესორზე შევაერთეთ მოუხსნელად ვერავდით ვცდილობდით დაბერილიყო მაგრამ არ იბერებოდა ახალი რეგლამენტის თანახმად როგორც ხდება ხოლმე სტანდარტულად და ყველა იმაზე შეჯიბრზე რეგლამენტებს ვცვლით გარბენი ანუ დახურული პარკიდან რომ გამოვდივართ და ვიწყებთ უკვე გახურებას გარბენი სანამ არ დამთავრდება არ შედგება და დამთავრდება საბურავზე არ გვაქვს უფლება რომ მოხსნათ საბურავი და სხვა საბურავი დავაყენოთ შესაბამისად ბორტგადაზრდილი საბურავი თუ ვერ ვივლიდი და ჩამეთვალე წაგება აი ესე ძალიან მარტივად საყვარლად კოდუამ გაიარა ბაირანი და გადავარდი მე იმაში რა ქვია წაგებულების ბადეში იქ ჯეი ჰუნს შევხვდი პირველი one more time იყო მეორე მოუგე და რაც შეეხება ჩემ ნადირს ბიჭო ჯოჯოხეთიდან ამოსულს ყველას რო ეგონა რა ვერ გაივლი და ჯავახასთან ვარჯიშობდი თანიმეებზე რა ქვია ვარჯიშებზე და კარგად დადის საკმაოდ და გამისწორდა ჯავახას რო შევხვდი და რაღაცა მანამდე გავცვალეთ ვილაპარაკეთ და პრობლემა რა იყო ანუ პერებოი ქონდა მანქანას ვერ ვძრავდი დაბლებიდან ანუ ეთყობა ვიდეოებში იქნება კადრებში ანუ იმ ხელა პერებოი ქონდა რომ ტრიბუნებზეც კი გაიგებდა ხალხი ანუ ვერ ვძრავდი დაბლებში როგორც კი მე ცოტა მაღლებში გაისრულებოდა მე ანუ აღარ ქონდა და ვერ ვძრავდი კარგად რაც შეეხება დამტრევას რომ გადავეწყე გიდროს დაკორექტირება რომ დავიწყე და რომ უნდა ჩამჯდარიყავი და გამეხსნა გაზი გიდროს დაკორექტირების დროს გვერდზე სიჩქარის გადამრთვალ რიჩაკს წავამერტყა ხელი და გავახალასტოვე და ხო გავანეიტრალე და დამიკონტრა და შევარდი ხრეშში და ესე საყვარლად მივეხატე ესე მივედი იმაზე რა ქვია ვერ ვიზავდი რა აქეთ ისინი ვერ ბილად შევედი ბილი რაღაცები იყო და ვიზით არაფერი არ დამარცხდა ყველაზე გადაობა მოვდივარ იქიდან შევდივარ პიტსტოპზე რაღაც ისინი წავაგეთ რაღაცა მაგრამ არ გამოცხადებულა რა არაფერი მოვედი მე თვითონ გამომიყვანეს დავზარი გზაში რაღაც ცოტა გამომოზრავდი რაღაც ნახე რომ ისეთი არაფერი არ ჭირდა და დავიწყე დაშლა ნახვა რომ რა ჭირდა მანქანას და უცებ მოდის დახურული პარკის ხელმძღვანელი ასე რა თქვა და one more time მეთქი ჩემი წავედით დავიწყე დაშლა მანქანის რაც კი შეიძლება და მოხსნილიყო და მივედი one more time-ზე დავდექ წავედი ჯავახასთან ისევ ახლიდან ამ ჯავახა ლიდერი მე ჩაისი მივედით და მორჩაო ანუ რომ მორჩა გარბენი ერთი გავირბინე და მეორე გარბენი მაგრამ კაი იყო მაინც რა შევამოწმე მანქანა რომ დადიოდა და იქ ვაჩვენე ვიღაცებს რო ეგონათ რა ტოტალდა და რაღაც ვეღარ ივლიდა და დისკი არა მე აქეთ გადმოვედი დაჟე და პადოგზე იმენა ლუკას სუ წინა საბურავზე ვკოცნე და ვკოცნე ჩემო მაყურებლებო დიდი მადლობა ჩემო გულშემატკივრებო მე აქ ვარ არ დაგვავიწყდეს რომ 85 ქულით დავიწყე დღეს ჩემი დღევანდელი დღე თავში წამოსწრყავი არ არის 85
შემიძლია გითხარით ჩემი მოქს. რაც შეეხება მოგებულს, შალიკა მოვიგო ულოცავს, ყველას, ვინც დაამთავრა, ბევრი წარმატება. შევხვდებით მომავალ ეტაპებზე, ან როცა იქნება იქ ევროპაში კაი დრიფტები. დროებით.